სიმღერა პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე ვიწყებთ საუბარს 25 სექტემბერს საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯია გეპადეშებად განათლების საერთაშორისო გამოფენაზე. ჩვენი სტუმრები არიან ელენე ალადაშვილი, სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის საქართველოს საზოგადოებას ნურთიერთობისა და განვითარების დირექტორი, თეონა თავაძე, ექსპო ჯორჯიას წარმომადგენელი პროექტის მენეჯერი. ეს არის განათლების საერთაშორისო გამოფენა, რომელიც უკვე 10 წელზე მეტია ტრადიციულად ექსპო ჯორჯიაში ტარდება და ამის შესახებ მე დარწმუნებული ვარ, მაყურებელმა ძალიან კარგად იცის. წელს გაზაფხულზე ტრადიციისამებრ ჩატარდა, თუმცა ახლა შემოდგომაზე განსხვავებული ფორმატით 25 სექტემბერს ჩატარდება, ხო? იმ ხელობაში და მილო აღარ ეყო როგორც. ხო, რაღაცა განსხვავებული ფორმატია, როგორც ვიცი, და დეტალები დაემატა და შეიცვალა. მოდით გითხარით, რატომ გახდა აუცილებელი და საჭირო რომ შემოდგომაზეც ჩატარდეს ეს, რომ გავიმეორეთ. კი ბატონო. დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. სწორედ აღნიშნეთ, ჩვენთან უკვე ტრადიციული პროექტი გახდა განათლების საერთაშორისო გამოფენის ორგანიზება გაზაფხულზე. Ну, ამას თავისი მიზეზები აქვს, ხადია, რატო გაზაფხულზე, რა ხან იწება რეგისტრაცია აბიტურიენტების და ასე შემდეგ. თუმცა ბოლო ორმა წელმა გვიჩვენა, რომ საკმაოდ დიდი იყო ინტერესი როგორც უცხოური უნივერსიტეტების მხრიდან, ასევე აბიტურიენტების და სტუდენტების მხრიდან საზოგადოების სწავლების სერვისების შეთავაზებაზე. Ну, რა თქმა უნდა, ინტერნეტ სივრცე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ყველაფერი მოვიძიოთ, მაგრამ მაინც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველადი წყაროდან ამ ინფორმაციის მიღებას და გამოფენა ზუსტად ამას ემსახურება, რომ უნივერსიტეტების ის წარმომადგენლები იყვნენ გამოფენაზე, რომლებიც ყველა ინფორმაციას ფლობენ და იმაზე მეც ვიდრე შეიძლება ეს მოვიძიოთ რომელიმე პორტალზე ან საიტზე. და უფრო ზუსტი ინფორმაცია. რა თქმა უნდა, უფრო ზუსტი. მეცაც გეტყვით, ხშირ შემთხვევაში შეიძლება ვიცოდეთ პირობები, ვიცოდეთ საფასო პოლიტიკა, ვიცოდეთ არჩეული კონდეს ქვეყანა ან უნივერსიტეტი და მიმართულება, მაგრამ არ ვიცოდეთ თქვათ რას ექცევა პრიორიტეტი, როდესაც ვავსებთ ფორმას, როცა ვწერთ განაცხადს, რა უფრო უმჯობესია, რაზე გაკეთდეს აქცენტები. რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ უნარჩვევებს, რომელიც ცოტა უფრო მეტად განსხვავდება და საზოგადოებრივ სწავლის მსურველებისთვის, რა თქმა უნდა, წინასწარ მაინც კარგი იქნება, რომ ადაპტაციისთვის, მარტივი ადაპტაციისთვის აქ უკვე მომზადება ქონდეთ გავლილი. ისე რომ სექტემბრის გამოფენა დანიშნულია იმისთვის, რომ სწავლა საზოგადოებრივ თვისაც სურს ამ სტუდენტებს და სკოლის მოსწავლეებს და აბიტურიენტებს ქონდეთ ამომწურავი ინფორმაცია კიდევ ერთხელ იმ შესაძლებლობებზე, რასაც თავაზობს ესა თუ ის ქვეყანა. ჩვენ შეგვიძლია თან ჩავუყოთ და არ გამოგვჭირს არაფერი ბუნებრივია, საბაკალავრო, სამაგისტრო, სადოქტორო პროგრამები იქნება წარმოდგენილი, ენის სასწავლო პროგრამები, რომელიც ძალიან პოპულარულია მე მგონი ჩვენში, სტიპენდიებისა და გრანტების პროგრამები, ანუ სტუდენტებს აქვს შანსი იმ შემთხვევაში თუ არა აქვთ თანხა რომ მოიპოვო და ამის შესახებ იღებენ ამომწურავ ინფორმაციას, რა ფორმით იქნება თქო. გარდა იმისა, რომ უშუალოდ გამოფენაზე ვთქვათ ამა თუ იმ ქვეყნის უნივერსიტეტი მონაწილეობს, ასევე მონაწილეობენ ფონდები და საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც უბრალოდ ამ მიმართულებით არიან ჩართული საგანმანათლებლო სექტორში. არა მხოლოდ საქართველოში აკრედიტირებული, არამედ უცხოეთში. მაგალითად, ბალტიისპირეთი საკმაოდ გააქტიურებულია ამ კუთხით ბოლო წლების განმავლობაში. რამდენიმე წლის წინაშე არის ყო ნამდვილად. ბოლო წლები უკვე ძალიან აქტიურად ესეთი აგრესიული მარკეტინგული მეთოდებით ცდილობს, რომ ის ნაკადი, რომელიც მათთვის, ხო, რომელიც მათთვის უფრო ხარისხიან და ისე ვთქვათ, მათი ცოდნის შესაბამის მოთხოვნებს შეესაბამება, ესეთი სტუდენტები მიიზიდოს. აქედან გამომდინარე, ეს ფონდები რა თქმა უნდა დაინტერესებულები არიან, რომ მხოლოდ იმ უნივერსიტეტების ინფორმაცია კი არ გაავრცელონ, რომლებიც სტენდზე დგან ან გამოფენის ფარგლებში, არამედ მთელი შესაძლებლობა, იმ ქვეყნის შესაძლებლობა წარუდგინონ. გარდა ამისა, საქართველოში უკვე ალბათ თქვენი მაყურებლისთვისაც ბევრისთვის ცნობილი ფონდი თუ საერთაშორისო ორგანიზაცია, ვთქვათ, როგორიც არის დაადი, როგორიც არის განათლების საერთაშორისო ცენტრი, არაერთი ვთქვათ საგანმანათლებლო სააგენტო, მონაწილეობს, რომლის ფუნქციაც პრინციპში ზუსტად ეს შუარგოლია იმისთვის, რომ დააკავშიროს სტუდენტები და უნივერსიტეტი ერთმანეთს. და ამომწურავი ინფორმაციის, ესე ვთქვათ, ხარისხიანი გაცვლა მოხდეს სტუდენტსა და უნივერსიტეტს შორის. გარდა ამისა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, საფასო პოლიტიკას. არის ხოლმე შემთხვევები, როცა ვთქვათ, საიტზე ან პორტალზე დევს ინფორმაცია სწავლების საფასურის შესახებ, მაგრამ ძალიან ბევრი პატარა ფილტრი ან ესეთი ქვეპროგრამა არსებობს, რომელმაც შეიძლება ან გაანახეროს, ან საერთოდ უფასო გახადოს სტუდენტის ინდივიდუალურად მოხდეს თან შეიძლება სტუდენტის სწავლა. აი მაგალითად, ესტონეთში მე ამობეშტე მასალები ტალინის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში
უმეტესი სამაგისტრო პროგრამა არის უფასო. ანუ იმდენად დაინტერესებულია უნივერსიტეტიც და ქვეყანაც, რომ მიიზიდოს ნიჭიერი და საკმაოდ მაღალი ინტელექტის მქონე ახალგაზრდები, რომ ძალიან ბევრ შესაძლებლობას თავაზობს, რომ ბარიერი აღარ იყოს, ვთქვათ, ფასიან თანხა. და მოახერხონ უკვე წასვლა სასწავლებლად. გარდა ამისა, ცხოვრებასაც ძალიან ბევრ შემთხვევაში აფინანსებენ. ანუ ეს ერთია, ვთქვათ, სწავლის საფასურება და მოკლებელი ბარიერი. თქვენ აღნიშნეთ მაგალითად ის, რომ ესტონეთში, ვთქვათ, უფრო ტექნიკური მიმართულებით მიდიან, ხო? ბუნებრივია, როცა მიდის სტუდენტი, არჩევს, ვთქვათ, იმ სახელმწიფოს და იმ უნივერსიტეტს, სადაც კონკრეტული მიმართულება უფრო ძლიერია. ამის მიხედვითაც ალბათ დაყოფილია, ხო, თქვენთან ეს მიმართულებები და უკვე იცით, ვინ საით მიდის, რომ ხარ ეს. რა თქმა უნდა, საერთოდ ბოლო წლების ტენდენციამ გვიჩვენა, რომ ადრე უფრო იყო მოთხოვნა კონკრეტულ ქვეყანაზე, რომ უნდა, ვთქვათ, მშობელს ან სტუდენტს რომ ისწავლოს ამა თუ იმ ქვეყანაში და მე ხდებოდა უკვე ფაკულტეტის ან სპეციალობის შერჩევა. ეს ტენდენცია ნელ-ნელა შეიცვალა და ძალიან კარგია, რომ შეიცვალა. ანუ უფრო უმჯობესია, რომ თავდაპირველად თავისი სპეციალობა ან მომავალი ან კარიერა შერჩეული ქონდეს და მერე შესაბამისად ეძებდეს, თქვათ, ქვეყანას. აი, წელს ჩვენთან შვეიცარიის სკოლა მონაწილეობს, უმაღლესი სკოლა, რომელსაც 4-ვე კონტინენტზე აქვს ძალიან ბევრი ფილიალი და კამპუსი, რომლის ძირითადი მიმართულება მაინც არის უფრო ტურიზმის მენეჯმენტი, სასტუმრო მომსახურება, ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების ტექნოლოგია, ესეთი ლაგჟერი მიმართულებები და ნაკლებად ტექნოლოგიური, მაგრამ აი ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან ძირითადად არის უფრო ტექნოლოგიურზე, საინჟინრო სპეციალობებზე მოთხოვნა და სამედიცინოზე. ხო, ეს დაყოფა მაინც არის. ახსენეთ და უნდა აღინიშნოს, რომ სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილიალი საქართველოში გაიხსნა, ხომ? და მართლაც უნიკალურ შანსს აძლევს ქართველ სტუდენტებს, უნდა ითქვას, რომ ერთგვარი პრივილეგიაც კი არის, როდესაც ამ უნივერსიტეტის სტუდენტი. პრივილეგია რადგან აღნიშნე, გუშინაც ვახსენეთ ჩვენ თქვენი უნივერსიტეტი. და დავით სოსელიას შესახებ მქონდა სიუჟეტი და აღმოჩნდა, რომ ერთადერთი, ვინც 100%-იანი შედეგი აჩვენა ეროვნულ გამოცდებზე, სწორედ თქვენი სტუდენტია. მოდით პრივილეგიები რახან ვახსენეთ, ახლა იმ პრივილეგიებზე ვისაუბროთ, რაც აქვს ქართველ სტუდენტს, რომელიც სან-დიეგოს უნივერსიტეტში სწავლობს, საქართველოს ფილიალში. მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ტელემაყურებელს. მინდა აღვნიშნო, რომ განათლების საერთაშორისო გამოფენაზე სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი წარმოდგენილი იქნება ცოტა განსხვავებულ რაკურსში. ანუ თუ სხვა უცხოური უნივერსიტეტები გამოფენაზე, ვთქვათ, ქართულ სტუდენტებს შესთავაზებენ უცხოეთში სწავლის საშუალებებს, სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი იქნება ეს ერთადერთი უნივერსიტეტი, მგონი, რომელიც ქართულ სტუდენტებს, აბიტურიენტებს შესთავაზებს საერთაშორისო აკრედიტაციის პროგრამებს ადგილზე საქართველოში. ეს არის ამერიკული უნივერსიტეტი, რომელმაც საქართველოში გახსნა ფილიალი და სამ პარტნიორ უნივერსიტეტთან ერთად, ეს არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი და ტექნიკური საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი შესთავაზებს საერთაშორისო აკრედიტაციის ამერიკულ საგანმანათლებლო პროგრამებს. ეს არის პროგრამა, რომელიც ხორციელდება 1000 ლეულის პროგრამის ფარგლებში ამერიკისა და საქართველოს მთავრობის ხარდაჭერით და დაფინანსებით. კარგი. მე როგორც ვიცი, ასევე ფასში არის განსხვავება, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ქართულ უნივერსიტეტში, საქართველოს უნივერსიტეტში სწავლობა ბევრად უფრო იაფი და ნაკლებფასიანი გამოდის, ვიდრე ვთქვათ იქ. რა თქმა უნდა, რა განსხვავებაც არის ამ შემთხვევაში? ეს არის როგორც აღნიშნე, ვთქვათ, საერთაშორისო აკრედიტაციის პროგრამები, მოსწავლეები, ანუ მოსწავლეები, აბიტურიენტები, სტუდენტები, რომლებიც ამ პროგრამებზე ისწავლიან, საერთაშორისო აკრედიტაციის პროგრამებს გაივლიან და მიიღებენ სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ამერიკულ დიპლომს. ეს არის აბსოლუტურად ანალოგიური დიპლომი, რომელსაც სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი გასცემს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის 4-წლიანი პროგრამები და სტუდენტებს აძლევართ უნიკალური შესაძლებლობა, რომ ერთი წლით ან ერთი სემესტრით სურვილისამებრ გაემგზავრონ სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის კალიფორნიის კამპუსში და იქ ისწავლონ ეს ერთი წელი ან ერთი სემესტრი. ამ შემთხვევაში სტუდენტები გადაიხდიან ზუსტად იგივე საფასურს, რასაც იხდიან საქართველოში, რაც არის დაახლოებით 3-ჯერ უფრო ნაკლები, ვიდრე თუ ეს სტუდენტი საერთაშორისო სტუდენტის სტატუსით გაემგზავრებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ხედავთ ვიდეო მასალას, რომლის ნახვის შემდეგ მე ვფიქრობ ადამიანი, რომელსაც არასდროს არ უფიქრია, რომ კარგი შეფასება ქონოდა არც სკოლაში და არც უნივერსიტეტში, მოუნდება რომ აღმოჩნდეს იქ, მაგრამ რა თქმა უნდა ვერ აღმოჩნდება, იმიტომ რომ ადრე უნდა ეფიქრა და ესწავლა კარგი. ეს აუცილებელი პირობა.
Ну, вот, ром хуреб, если убрал студента, висеть, схороб, ну, это все. Если садлеб, лобер, город, что я нагнишне, троше узлет, завид на Калифорнии, если да, и катар, он, если сад, салот, али, нам туда, да, речь, он, лебриве. Да, алпат, роде, сад, собак, алло, программа, как туда, струле, да, Таураполис, Сан-Диегос университет, и с чем, да, купро, марти, и я, и киве, уцхой, че, сам магистро программа, земо, хватра, хо. Рад, мау, да, ну, как ты, Активурат итховен информацияс моклевадиан програмебзе да ени шемсталол курсебзе. Имитаро айра горцелене махсен ахши шемтховаши ту гвинда саерташарусо дипломис мигеба ари шемтховаби родоса цейнахтеба барьери да дабрколеба. Амитом ени харисхианет цодна расакуруэли ари цинапироба имитвис ро сва специалоба упро карга чейдзинос да карга дае уплос. Каумпенезе титкмис хуэла монацеле университет титкмис хуэла университет сакут армодгенили моклевадиан не ни шем ставлели курсови да сазапхоло школеви. Садец шеузгудавия, если вот как-то асакобриви категория. Тацребули, вот как-то меотре мехуте классис мы ставлебистуис, там тавребули укое магистранте бистуис, ромлепсет сазовагари тунда мэри ставлес гагрцелеба. Серо, гамодис, чуэни гамопена, сектембрис гамопена, Ромелице Гайхснеба, Сколисмо Саулебистуса Цайнд Эресонда и Госабитуриент Эбистуса Да, Гансак Утребит, студент Эбистус Ромлебиц, Арам Холод, магистратура Зег, Саулеска Гртелеба Спикробен, Арамед, Радкмаунда Самушаутец, Талиан Беврия Хомем Сурвелиро, Саулестан Эрта, Тукошия Таусосик, Тасакмебис Программа Араерти, да, Асеви Тасакмебис Программа Бидзалиан Беврия Университет, Сакс Армад Генил, Балтийский Спирец, Икнеба. Балтийский спирит, магалита, талиан, берса магистро программа, зеб, савал дебуло, ауцилебл, иробат, халшек, улебаши, ромлсац, апормеб, студента, нуцерия, ром, миси, валдебулеба, рамодени, метвеши, да, сакмос, тан, тависи, специалобит. Амасет, титим, нишнолоба, ким, дорог, шират, конья, шем, тхоби, ара, ирт, гацулит, программа, ширебс, монет, илеобас, да, сакмеби, си, медит, миди, студенти, маграм, икс, хуами, мертулебит, хдеба, холмеб, кот, миси, шром, из гамо, хенебада. Ам, шем, тхоби, ушолот, специалобит, да, гамо, Нарехтеба, укое сам сахуру шедзена. А себе швейцарийс университет, раз вахсенев, ткат ватэлис умаглес школас. Твитон сцавлеба, мим динареобс ватэлис швейцарули харисхис, отхварц клавиан састом роши. Рад пакти урат нишневс практика, сцелебис гамалобаши. Да, смати статистики смихеду, цалиян диди проценти, укое шчеба мере самушаот, ромелит. Ну, пакти урат гарантиребулия, ам адамианис харисхи, гамоцтилеба, практика, да, шемде
გასაკვირველი ეს ორმხრივი ინტერესია ხოლმე როგორც სტუდენტის ასევე დამსაქმებლის. კარგი პროგრამებიც არის ასევე ძალიან საინტერესო. მე სკოლის პერიოდში ბედნიერება მქონდა ვიყავი გერმანიაში ერთი თვით დეადე. Ნამდვილად დადი, მე მგონი ახლასია, ხო, მე შეიძლება არასწორად მახსოვს უბრალოდ აბრევიატურა. ვიცი რომ წარმოდგენილია, ასევე გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება ასევე გაცვლითი პროგრამები. დადი ჩვენი ტრადიციული მონაწილეა და მინდა გითხრას წლიდან წლამდე იზრდება მათ სერვისებზე მოთხოვნილება და ინტერესი უფრო და უფრო ღრმავდება, იმიტომ რომ აი დღესდღეობით მაგალითად ბოლო ინფორმაციით 3300-ზე მეტი სტუდენტი სწავლობს გერმანიაში. გერმანიის სწავლების ხარისხი ყოველს მოგვეხსენება და გარდა ამისა მეორე პრიორიტეტი ხარისთან ერთად ეს არის ცხოვრებისა და სწავლების დაბალი დონე და ხშირ შემთხვევაში სწავლა უფასოა ამა თუ იმ უნივერსიტეტში. მთავარი პირობები მოთხოვნები, ესე ვთქვათ, უნივერსიტეტებს განსხვავებული აქვს, გამომდინარე იქიდან შიდა კრიტერიუმები რა აქვთ დაწესებული, ვთქვათ, ენის ცოდნის რა მინიმუმი უნდა კონდეს, ქულების ან საშუალო განათლების დიპლომის, ვთქვათ, რა ხარისხი აკმაყოფილებთ, მაგრამ თუ მათი მოთხოვნების შესაბამისად სტუდენტმა ვთქვათ, სათანადოდ შეავსო ეს აპლიკაცია, განეცხადი და დროულად მიმართა, ხშირ შემთხვევაში ეს არის უფასო სწავლება. აი წელს ხო გამოფენაზე და ათთან უკვე ექნებათ ამის შესაძლებლობა, რომ ამ პროგრამებზე, დეტალებზე, ვადებზე, პირობებზე, ამ ყველა ინფორმაციაზე ისაუბრონ გამოფენის დროს. შესაძლებელი ხდება ის, რაც ხშირ შემთხვევაში გონია არარეალური, როცა რაღაცა ხელმისაწვდომი ხდება, გონია რომ არ არის ის ხარისხი და ამ შემთხვევაში პირიქით არის ფასია დაბალი და სწავლა განათლება რომელსაც გაძლევენ არის უმაღლესი დონის, კი. შეიძლება სტუდენტს ტმა ზუსტად იცოდეს, სად, რომელ ქვეყანაში, რომელ უნივერსიტეტში უნდა სწავლის გაგრძელება, მაგრამ მაინც სასარგებლო იქნება თქვენთან მოსვლა იმ თვალსაზრისით, რომ დახვდება ორგანიზაცია, რომელიც საბუთების შეგროვებიდან დაწყებული, ქულების უნივერსიტეტამდე მიწოდებული, ყველაფერს უზრუნველყოფს. ხო, ანუ ძალიან გაამარტივებს ამ ერთი შეხედვით ძალიან რთულ პროცესს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი თქვენ რაც აღნიშნეთ, იმიტომ რომ ვადებს პრიორიტეტებს ესა თუ ის უნივერსიტეტი რა სითხოს და იმ ქვეყანაში ან დაბალი ფასით ან უფასოდ სწავლების შესაძლებლობებს იგებე რა თქმა უნდა ესეთი შუამავალი რგოლებისგან როგორიც არიან ესა თუ ის ფონდები ან სააგენტოები და უშუალოდ უნივერსიტეტიდან. მაგალითად ძალიან ბევრ უნივერსიტეტს პორტალზე განაცხადიც კი უდევთ, რომელი პროგრამა მოქმედებს მათ ფარგლებში, რომელ თქვათ საბაკალავრო საფეხურზე თუ სამაგისტროზე და გადამისამართება ხდება იმ ფონდთან ან საერთაშორისო ორგანიზაციასთან და როცა უშუალოდ გამოფენაზე არის წარმოდგენილი და შემიძლია ყველა დეტალი აქ ერთიანად შევიტყო და დრო დავზოგო და შესაბამისად უფრო სანდო იყოს ეს ინფორმაცია, რასაც ვიღებ, რასაკვირველია ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა, იმიტომ რომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა რამდენ და შესაბამის ვადაში შესაბამისი ხარისხით კონკრეტული პრიორიტეტების გათვალისწინებით არის შევსებული, ვთქვათ, ესა თუ ის. ხშირ შემთხვევაში ხდება, რომ ვაგზავნით ძალიან ბევრ უნივერსიტეტში და არ ვაკვირდებით ამა თუ იმ უნივერსიტეტს რა მოთხოვნა აქვს, რა მინიმუმის ან რა კრიტერიუმის, ესე ვთქვათ, ბაზა აქვს და საერთაშორისო ორგანიზაცია, ფონდი ან სააგენტო ზუსტად ამაში ეხმარება. ასევე ისიც უნდა ვუთხრა ჩვენს ტელემაყურებელს, რომ 25 ექსპოზორჯიაში მისული დამთვალიერებელი ნებისმიერ ინფორმაციას მოიპოვებს უფასოდ. ხო, თუ შემდეგ დაჭირდება შუამავალი კომპანიის სარგებლობა, ეს რა თქმა უნდა არის უკვე ფასიანი, ესეც ინფორმაციის სახით უნდა მივაწოდოთ ჩვენს დანიშნულებას. მაგრამ გათავისუფლებს იმ ძალიან ბევრი, ძალიან რთული პროცესისგან, რომლის გავლაც გიწევს. ასე რომ პრინციპში ჩვენც საკმაოდ ამომწურავი ინფორმაცია მივაწოდეთ ჩვენ მოყოლებს. ყოველ შემთხვევაში დავაკვალიანეთ, სად უნდა მივიდნენ იმისთვის, რომ შემდეგ ყველა პრობლემა, რომელიც დაკავშირებულია აი ამ სასწავლო პროცესის დაწყებამდე პერიოდთან, ამისგან გავათავისუფლეთ და ზუსტი მიმართულება 25 განსხვავება არის, ვთქვათ, გაზაფხულის ტრადიციული გამოფენები და რომ ეს არის ერთდღიანი, ამიტომ გამონახონ დრო, ვისაც ეს მიმართულება აინტერესებს და არ დაიზარონ მოსვლა 25-ში პარასკევს 10 საათიდან 7 საათამდე საკამპანო ცენტრის მესამე პავილიონში. თუ გავიხსენებთ, რომ ეს ყველაზე კარგი ინვესტიცია, რომელიც ადამიანმა შეიძლება გააკეთოს, ამ შანსს დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებლების აბსოლუტური უმრავლესობა გამოიყენებს. დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის. წარმატება გვსურვთ ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჯერ არ გადაუწყვეტია სად, როგორ რა ვითარებაში გააგრძელებს სწავლას და სწორი არჩევანის გაკეთება, რა თქმა უნდა. მადლობა ვთქვა ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ჩვენთან ერთად იყო მთელი გადაცემის განმავლობაში და ხვალამდე გამშვიდობებით. ხო, ერთმანეთს.